შობისა და ნათლისღების დღესასწაულს აღნიშნავს ბათუმში მცხოვრები სომხური დიასპორაც. საზეიმო წირვა-ლოცვა ბათუმის სომხურ ეკლესიაში მამა არარატ გუმბალიანმა აღავლინა. წირვა-ლოცვის დასრულების შემდეგ მან მრევლს უქა და გადაღუდის სიყვარულისა და ერთობისკენ მოუწოდა. დღესვე ტრადიციისამებრ ტაძრის ნათლის მამაც აირჩიეს, რომელიც წლის განმავლობაში ეკლესიას დაეხმარება. მინდა ყველას მივულოცო შობა ახალი წელი. შობის დღესასწაული განსაკუთრებით მნიშვნელოვანია თითოეული ქრისტიანისთვის. ჩვენს თითოეულ მოქალაქეს ჯანმრთელობასა და ბედნიერებას ვუსურვებ. ღმერთი იყოს ჩვენი მფარველი. სრულიად სომეხთა სამოციქული ეკლესია შობის დღესასწაულს აღნიშნავს, ასევე ნათლობის დღესასწაულია. ჩვენთან განსაკუთრებულად დღეს ყველა იკრიბება, ერთმანეთს მოულოცოს შობის დღესასწაული და ნათლობის დღესასწაული.